და ვერ ვიჯერებ რომ ანუ აი როდესაც აცხადებდა დუტა ლევანდელ მონაწილეებს რომ შენ სურვილი მაინც არ გაქვს და დაყავდეს სამილად სხვა გარემოებები იყოს ანუ გინდა რომ იცეკო ესე ვთქვათ ხო ანუ ვისთან იცეკვებდი მაინტერესებს აი სიამოვნებით ვიცეკ ნოე შემდეგ სეზონში სალომე ჭაჭუასთან თუ მაცეკვებ რატო სალომე ჭაჭუასთან ეხლა ვერ ვაცეკო ჯობია მაშინ შეგიძლიათ რომ ეხლა იცეკო ეხლა ანუ ისე შემცირდა მამაკაცი ისე ეხლა რაღაცა გექნება ალბათ სალო შეიძლება ნუ ან ნუ ეს ეხა უნდა ვცადოთ ეხა უნდა ვცადოთ რა ახალი ექსპერიმენტი უნდა გავაკეთოთ ადგილზე მე ეგ უნდა ამაცე აა სალო ეს რაც ეკვა იქნება თქვენ შეჭეკვით ნუდი ტანგო აა თან ტანა მე ქტოვებს კარგად იყავი წარმატებული აი მე მგონი ორი ხალის ტანგო ბრავო, ბრავო. მე მგონი გადაწყვეტილება მიღებულია შემდეგ სეზონში ერთი ეგეთი წვლილი აუცილებლად იქნება რა. ცოტა ხელი წაგართვი პარტნიორს. ო, არა, მე მაინც ვიბრუნებ, მე მაინც ვიბრუნებ. იმედი ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამას რაღაცებს არ გამო. სასწრაფოდ გამოკტაცა და წაიყვანა და ადგილზე. არა, მე მგონი ეს მონაკვეთი აუცილებლად ხიტი გახდება ინტერნეტში ამ ციკლის მერე. კი, მე ვეჭვობ, რომ ორივე სალომეს ჩვენი სოციქსელები გემრიელად ათრევენ. კარდაკარის დღეს მოუწყობენ ამ ვიდეოს შემდეგ. უცნაური არის რა, იმიტომ რომ ორი გოგოს ცეკვა მართლა არსად არ ყოფილა რა. ეგეთი რაღაცები ძალიან მალე ვირუსულად მიდის ხოლმე რა. ხო, მამაკაცებისთვის ყოველთვის ლამაზია ორი ქალი ახლა. ქალები ბევრს დაასხამენ. ანუ გამოაბავთ ახლა რაღაც კუდებს ახლა. ჩვენ კუდებს არ ვაბავთ, კუდებს ნახავ ხვალ Facebook-ზე. Ну, провокатором ძალიან